პირველად სცენაზე, სულ პატარა ასაკში, ქართული ცეკვით აღმოვჩნდი. ოჯახური ტრადიცია გავაგრძელე და მშობლების კვალს გავყევი. მერე ბალეტი აღმოვაჩინე და მომინდა ახალ მოძრაობებში მეცადა თავი. ბევრი მიმეორებდა, რომ ორი განსხვავებული სტილის შეთავსებას ვერ შევძლებდი. არადა, მე ორივე მიტაცებდა. ორივე მომწონდა და მინდოდა ქართული ცეკვის სიძლიერისა და ბალეტის ელეგანტურობის ჩემებური სინთეზი შემექმნა. ჩემი მიზნიც დავიჯერე და გზა ჯიუდად საბალეტო სცენაზე გავაგრძელე. რთულ არჩევანში ოჯახი ჩემი მთავარი მხარდამჭერი აღმოჩნდა. დედა და მამა მუდამ მიმეორებდნენ, რომ რაც არავის გაუკეთებია, არ ნიშნავს, რომ ვერც ვერავინ შეძლებს. ამ სიტყვების შთაგონებით მოვედი მსოფლიოს დიდ სცენებამდე, სადაც დღეს, ძალიან ამაყი, ჩემს ყოველ მოძრაობაში ქართულ ცეკვასა და ბალეტს ვაერთიანებ. მშობლები მართლები აღმოჩნდნენ. შეძლებ იმას, რაც არავის გაუკეთებია. მთავარია გჯეროდეს.